შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციისა და ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირის საერთაშორისო დაჯილდოების რიგით მე-16 ცერემონიაც გაიმართა გუშინ. შერატონ გრან თბილისი მე-5 ყელაში 100-მდე წარმატებული ბიზნესი იყო შეკრებილი და წარმატებული ოპერირებისათვის ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირისა და შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის ნახოთ როგორი იყო წლევანდელი გამარჯვებულების სია. شيراتون غراند تبيليسي متخي بالاسشي شويتساري سارايتينغو اسوسياتسيسا دا ناتسيونالوري بيزنس ريتينغيبس كافشيريس საერთაშორისო დაჯილდოების რიგით მე-16 ცერემონია გამართა. ეს არის ერთადერთი საერთაშორისო ბიზნეს დაჯილდოება, რომელიც საქართველოში ტარდება. პრესტიჟული საერთაშორისო ჯილდო Leader of the Year 35 ქართულ და უცხოურ კომპანიას გადაეცა ფინანსურ ეკონომიკური მაჩვენებლების რეიტინგებზე დაყრდნობით. ჩვენთვის ეს ჯილდო ნამდვილად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იყო წლის ლიდერი არ არის მარტივი, თუმცა შესაძლებელია და ეს აღიარება ჩვენთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია და ვფიქრობ რომ უფრო და უფრო მეტად განვითარდებით, ეს იქნება მოტივაცია იმისა, რომ უფრო მეტად განვითარდეს კომპანია. ეს ჩვენი კომპანიისთვის ახალი გამოცდილებაა, მიუხედავად 30-წლიანი ისტორიისა, პირველად ვხვდით რეიტინგების სათავეში. რაც ჩვენთვის დამატებითი მოტივაციაა სამომავლო ურთიერთობაში. წარმატებული ბიზნეს კომპანიების გამოვლენა და წარდგენა პრესტიჟულ საერთაშორისო ჯილდოზე ობიექტური რანჟირების საფუძველზე ხდება. მთელი საქართველოს მასშტაბით და მოიცავს ყველა სფეროს საქართველოს ეროვნული კლასიფიკატორის მიხედვით. რეიტინგები ციფრებზე დაყრდნობით დგება, რაც გამორიცხავს ადამიანურ ფაქტორს და ობიექტურობის გარანტიას იძლევა. რეიტინგის ოქროს ტოპათეული ვლინდება ყველა სფეროში მთელი საქართველოს მასშტაბით. კომპანიებისთვის საკმაოდ დიდი სტიმულია კომპანიის განვითარებისთვის და ერთი ყველაზე საინტერესო თემა. ჩვენ პირველდღებულად მონაწილეობას ასეთ შეხვედრაში და ყველაზე საინტერესო თემა არის ის, რომ რაც მეტი კომპანია იქნება საქართველოში, ნებისმიერი პროფილის არ აქვს მნიშვნელობა და რაც მეტ ფულს შეიტანე ბიუჯეტში, ყველაზე მთავარია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. ბიზნეს რეიტინგების კავშირი 2003 წელს დაარსდა და აღმოსავლეთ პარტნიორობის რვა ქვეყანას აერთიანებს, მათ შორის საქართველოს 2015 წლიდან. ბიზნეს რეიტინგების კავშირის პარტნიორი 2017 წელს გახდა შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაცია. ამ პერიოდიდან ბიზნეს კომპანიებს გადაეცემათ ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების კავშირისა და შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის ერთობლივი საერთაშორისო ჯილდო Leader of the Year. ჩვენი კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჯილდო. კომპანიის სახელით მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ასოციაციას, ვინაიდან დასაქმებული კადრების კმაყოფილება ჩვენთვის არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და პრიორიტეტი. მსოფლიოს წარმატებული კომპანიების ურთიერთგაცვლა სხვადასხვა ქვეყნებში ანალოგიურ ღონისძიებებზე ხელს უწყობს ბიზნესის, ტურიზმის და საბოლოო ჯამში საქართველოს ეკონომიკის განვითარებას. ასევე კომპანიების ცნობადობა მაღლდება და სანდოობა საქართველოს ფარგლებს ცდება.